მოგესალმებით, მზეს უმზირა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ უყურებთ ტელეკომპანია მზეს და ასევე გვისმენთ ტალღაზე 106 და 4 FM. ვიქმნით წინა საახალწლო განწყობას და მოგეხსენებათ, რომ 26 დეკემბერს ტელეკომპანია მზე ქართულ ხმებთან და ერესიონთან ერთად მართავს მზიან ახალ წელს. და ჩვენ სტუდიაში ვიწვევთ ამ კვირის განმავლობაში ამ კონცერტის მონაწილეებს და ერთ-ერთი მათგანი ქალბატონი ეკა მამალაძე, რომელიც სანამ კონცერტზე ვისაუბროთ, მანამდე უნდა აღნიშნოთ, რომ როდესაც პირველად გავიდა მზეს უმზირა ეთერში, თქვენ იყავით პირველი ჩვენი სტუმარი. როგორ მიდის საქმე? გადასარევა. იცი რა არის, ეკა, ყველაფერი ნორმალურად, აგერ გავფართოვდით ახალი სტუდია. ნიშენება გვაქვს და სხვათაშორის არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მაყურებელი ძალიან ბევრი გვირეკავს. Ну, გვეუბნებიან რომ ძალიან მოწონთ თქვენი მოლოდინი რო მართლა ამ გადაცემა. არ ვიცი. ბალეთში კი ვარ. მასტერი ის არის. არ ვიცი, მე მგონია ეს რაღაცნაირად გაიგო. რაღაცა კარგი. ი ამბები უნდა მო რომ რიგი არა ხარ და სუ კონცერტები არა რა ახალწლო ასე თქვა, აი ხება მაქვს. მე რაღაცები მე როგორ ძალიან შვი და მე მაშინ ოჯახებით ვარ დაკავებული და არ ვიცი ეს გიყვართ ეს არა არც მე ძალიან წარმატებული ისე როგორ მაინცებული ქალები რაღაც ვარსკვლავი კიდევ ხო ნუ და თქვენ ლიზა ბაგრატიონმა სხვათაშორის ჩვენ ერთადერთი ვარსკვლავიაო ქართულ ესტრადაზე ეს არის ნანი ბრეგოძე და დანარჩენი ჩვენ ვართ მომღერლები. ზარი გვაქვს ეთერში მაყურებელი გვირეკავს, მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. გადაცემა რომელიც მართლაც რომ ძალიან მომწონს და დიდი სიამოვნებით უყურებ. უნიჭიერესო ბექა. ესო გია და უშვენიერესო მაკა. შეთანიშნავი სტუმარი ყავთ. ძალიან კარგი. მართლაც რომ მეკრე და ფანი ვარ. სტუმარი ყავს, თქვენ რა ჩამოთვალეთ სამივე ერთად. წარმატებებს და ყოველაფერს კარგ ცხოვრებაში. სურვილების ასრულების წელიწადი ყოფილიყო. დიდი მადლობა. საქართველოსთვის და თქვენთვის განთავისუფლება. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ზარას. მე როგორი გულწრფელი, კარგი. კარგი ზარია. იყო დიახ. ქალბატონო ეკა. მაინტერესებს როგორი ტრადიცია გაქვს თქვენ საინტერესოა ქალბატონ ნანის ოჯახში თქვენ. არანაირი ტრადიცია თუ ამას დავარქვენ ტრადიციას, გიჟდება რომ იყოს სახლში ნანი. და რაღაცა ჩვენი ნაძვის ხე ავაწყოთ რომელზეც გიჟდება. გაერკვა რომ ხა ნატალიაც აღფრთოვანებული ამ საქმიანობით და მომეშვეს შარშანდა წელს მაგალითად უფრო ადრე ვდგამთ ვიდრე წლების უფრო წინა წლებში მოვრთეთ და ნანი გიждდება კარგ ახალ სათამაშოებზე და აღარ იცის რომელი რას მიუმატოთ და ეს ამ სულ ესე იყო? სულ ესე იყო. ხო, ნამდვილად ესე იყო, მაგრამ აი განსაკუთრებით ბავშვი ისე ძალიან გვყავს ახალეთ. არა, ნამდვილად, უხარია, მეც მიხარია და ეს ტრადიცია გვაქვს, გვიყვარს ლამაზად რომ მოვრთოთ ნაძვის ხე და რაღაცები გავაკეთოთ და გავაფორმოთ და ვიყოთ ერთან ბავშვი. რა მაინტერესებს? აი, ყოველას უჩდება ესეთი აზრი და შთაბეჭდილება, რომ აი ის ადამიანები, რომლებიც, ნუ მომღერლები, მსახიობები, არაფერს არ აკეთებენ, ზიან ვიღაცები უკეთებენ და მე ისინი მიირთმევენ. აუ, შეიძლება ესე არის. არ, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ჩვენ შემთხვევაში მე გაკაპულები ბაზარში. და ვივარ მე ჩემზე ეს უფრო მეტი. საერთოდ ჩემ ოჯახში, ვიდრე რა თქმა უნდა ნანიზე. რომ არასდროს ადრე იყო ბებია რომელიც ძალიან ესეთი ქალი იყო და მიყავდა ჩვენი ოჯახი და აა მას ჰქონდა ეს ჩაგდებული ესე იყო ამ ბავში და შემდგომ მე ჩემზე წამოვიდა იმიტომ რომ ნანი მაინც გადის და ვერ რაღაცა უფრო დაბნეულია
ასეთ საქმეებში. Საახალწლო ბაზა, აი ბაზარში ეს არა. არა, მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ უყვართ ეს ადრე აი ძალიან კარგი დიდი ბაზარი რო არსებობდა. Ძალიან უყვარდა ბაზარში სიარული და მახსოვს, იცით რა რაღაცებს მიყვებოდა ხოლმე რომ აი ისტორიებს. ხო, რასთან დაკავშირებით, იცი, იყო, ნუ ძველი დროს აი ქალბატონი ძალიან ასათიანი ულამაზესი ქალი, რომელიც ძალიან რომელსაც ძალიან უყვარდა ბაზარში თურმე სიარული და ეს იცით რა ლამაზი იყო აი ეს ლამაზი ქალი რო და ნანი მიყვებოდა რომ სულ არ ცხვენოდა ძალიან ასათიანს რომ უყვარდა ბაზარი და კარგი ეს ხარ ყიდულობდა და ნუ რა თქმა უნდა მომხმარე დაყვებოდა მეორე შეიძლება მეუღლეს დაყვებოდა ეს აღარ მახსოვს მაგრამ ფაქტი მახსოვს ნანისგან რომ აი ლიანას ძალიან უყვარდა ბაზარში სიარული და თვითონაც მაგრამ რა არიცით იმდენად რაღაცა ხდება თქვენ ვერ წარმოიდგეთ ნახე 1 2 წელი და 3 ნამდვილად ხარ მოგაწყობთ რომ ბაზარში დავდივართ თქო მაგრამ აი იყო რაღაცა ის წინა წლები რომელიც აი უყვარდა და თქო წავედით ну чай арицит რა ხდება არავინ თულს არ ახდენე და მოდი თაგდე და რა გასუქებულ ხარ შენ მოიგე ყველანაირად აი რა არის სიყვარული ხო სიყვარული სხვადასხვა სოფიკო მაშინ ცოცხალი იყო და ნანის ნუ რო იცნეს რა თქმა უნდა და დედა რა კარგად გამختار თქვენ კარგად ხართ და გადაეცით სოფიკო ზამიდან გასუქებულა რატო გასუქდა და ნუ აგეთ ასეთი რაღაცები არის ხო ხო უბრალოდ ეს იცი იმდენად რაღაცნაირია მისი გამოჩენა რომ ალბათ არც ახე ყოველ დღე და ძალიან ემაში უხერხულიც არის თორე სიამონები წავიდოდა მეკლევინა გყავთ თუ თქვენთან ეს ტრადიცია რომ აი ხო რაღაცნაირად არა შემოვდგი ფეხი გწალობდეთ ღმერთი და ასე შემდეგ უბრალოდ მე ძალიან მინდა ხოლმე რომ იმ დღეს ყველანი ერთად ვიყოთ და ეს საჩუქრების ტრადიცია თუ გაქვთ აი ჩუქნით ერთმანეთს არა სხვათაშორის და ბრაზოს ნატალია რომ რაღაც ფაი ოჯახში როგორ არის ნაძვის ხესთან უთხე რა დროს ესენია მე რა სხვათაშორის უცხოეთში აი ნაძვის ხესი დაბლას ეს კარგი ტრადიცია დრაჯობია დილით ვიძებ და საჩუქარი რო ხდება კიდევ ერთი მაყურებელი გვირეკავს მოგესალმებით მოგესალმებით გამარჯობა გამარჯობა. გამარჯობა. ან ძალიან სასიამოვნოა თქვენი გადაცემა, ძალიან მომწონს. ყველა ძალიან ლამაზები ხართ, ძალიან რეიტინგულია მე ესე ვთვლი და ძალიან მომწონს გასთავარია თქვენი სტუმრები. დიდი მადლობა. გამორჩეული სტუმრები ყავს, გამორჩეულად კარგები და არა ერთნაირი სახეები. განსაკუთრებით მომწონს ეკა მამალაძე, ეს არის ჩემი თაობის ეკა ჩვენ სკოლაში მე 51-მდე ვარ დავთავრებული იქ მოდიოდა ეკა მაშინ არაცნობადი სახე იყო მაგრამ ეს იყო ნანი ბრეგოძის შვილი და ეს იყო ძალიან დიდი სიხარული ანრი ბასილაიას კლასელი ვარ მე და ნუ ყველა ერთად უკვე დიდი სიხარული ჰქონდა დიდი მადლობა და ყველაფერი კარგი გისურვებთ სასიამოვნო სასიხარულო ბედნიერი ახალი წელი და ყველაზე მეტად თქვენი გადაცემის სტუმრების მომწონს ის რომ არის ძალიან თავმდაბლები და გარარია და არ გამოხატავ მე ვარ კასტრაჩა ვარკლავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ეს თითოული თქვენი წამყვანი და ძალიან მომწონს და ძალიან დიდ მადლობას ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ გიყვით. ძალიან კარგი საათაშორის საკა უცნაური რა არის, იცით? აი თქვენ რომ მოხვედით, ხო? აი ყველა გიცნობთ როგორც მოკრძალებულ ადამიანს. ყველა ჩვენი სტუმარი არის ძალიან მოკრძალებული. აი თქვენ დაგვაბედეთ. არა, არა, ნამდვილად. მოკრძალება. თანდაბლობა. ასე რომ მე ურჩევ ეკას ახლობლებს და მეგობრებს რომ აუცილებლად მიიყვანეთ ახალ წელს მე, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფეხი აქვს. ამაყები და გულზვიადები არ გამოერხმაო. ეკა, გავხსენოთ თქვენი ბავშვობა. როდესაც ესეთი პოპულარული დედის შვილი ხარ, მithumetes ალბათ რაღაცა განსაკუთრებული ახალი წელი იქნებოდა. როგორ ხდებოდა? არა, არანაირი, რაღაც ანჩო, მე არ ვიცი, მე უკვე ბავშვობაში როგორ იყო ეს მაინტერესებს? ჩაულებრივად, რა ვიცი, როგორც თოვლის ბაბუის ჯერო და საჩუქარზე. იგი ჯეროდა და მართლა ნამდვილად მე მიკეთებდნენ კარგ საჩუქრებსაც, მახსოვს ბავშვობა რომ ბავშვობა იცით როგორ რაღაც ადრე ხო ესე იყო ოჯახებში იყო ხოლმე რაღაც ვიღაცების გადაიცმებდნენ მამაჩემის ამხანაგი მაქვს. როდის დამთავრდა თქვენთვის თოვლის ბაბუის ბაბუა რომ არ არსებობს. გუშინ ანდრი მოყვა. როდესაც დედამისი დაინახეს თოვლის ბაბუის ფორმაში. აი მე მართლა მახსოვს, მაგრამ პატარა ვიყავ, მე არ ვერ გერო. ნუ 7-6 წლის წი, 6 წლის. მაშინ უფრო ეს ბავშვები რაღაცა განვითარებლები არ ვიყავით, მაგრამ 7 წლის, აი ეხლა თაობა, ნუ ბევრად წინ არის. რა მოყარებ ვერ. ხო, რა დროზე
თქვენ ვთქვით, რომ ბავშვობაში ახალ წელს ბევრ საჩუქრებს გიკეთებდნენ. აი ნატალიას რატო არ უკეთებთ საჩუქრებს? Ну ნატალიას იმ დროს როცა რაზეც მევლაპარაკობ, ძალიან ბევრ საჩუქრებს უკეთებდი. Უნდა ისედაც ვაძლე. Эрда шепутები და რაღაცები რა უნდა უკეთე? Наталья, მე შემხარესა ვარ. Зари. Კიდე ერთი მაყურებელი ყავს ეთერში. სამწუხაროდ. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დარეგოთ ნომერზე 33558 და მოესიყვარულოთ ჩვენ სტუმრებს და თქვენი სითბო გადმოგცეთ. და თუ რამე გაინტერესებთ, კითხოთ, დაუსვათ. დიდი სიამოვნებით გიპასუხებ. Ну да, დიდი ინტერვიუ. Дадга дро და უბრუნდეთ 26 დეკემბრის კონცერტს, რომელიც ახლოვდება. ორ დღეშია, ხო? დღეს 28. 19 საათზე. 19 საათზე. როგორი იყიდება? არ ვიცი რა ხდება ალბათ. ვიცი არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ვიცი რომ კონცერტი. ბღერით მზიან ახალ წელს გამოდი. მზიანი ახალი წელი. თქვენ არხისთვის. დღეს 20 გრადუსია გამოცხადებული. არა, წარმოუდგენელი მზე არის რომ. და სხვათაშორის უცნაური რამე უნდა გითხრათ. ეს არ არის ძალიან კარგი. Да, რა თქმა უნდა. ევროპა გაიყინა. ხო, არა, არა, არ არის კარგი, იმიტომ რომ ამ დროს მე არ წამოვიდეს ის. არა, ის შეიძლება არ წამოვიდეს, მაგრამ მიწისთვის მოსავლისთვის არ არის კარგი და ამ დროს ეპიდემიები უფრო მიწათმოდება და ამოდიან. ამიტომ მაინც ნუ ჩაიცმებთ თხლად. გაბატონო ეკა. ბატონო. შეგვიძლია? Ну да, შესავალი გავაკეთოთ, აუცილებლად თქვენ არ გაგიშვებთ ისე ამ სტუდიიდან რომარი. ხო, ეხა, მაგრამ პირველად ვერ მოხერხდა სიმღერა პირველი სტუმრობის დროს და ეხა მოახერხოთ. კი ბატონო, მე ხა დღეს ძალიან მიხარია რომ ახალი სიმღერა პრემიერა შედგება ჩვენ სეთებში. ძალიან მიხარია, დღეს შედგება პრემიერა, ჩემი უსაყვარლესი კომპოზიტორის ჯუმბერ ამანათაშვილი, რომელიც ჩემთვის ნამდვილად ისეთი კომპოზიტორია, რომელიც მე მაგალითად აი პოპულარიზაციაში თუ შეიძლება ითქვას, ხო? დამეხმარა. გოგო გოგო შავთვალა არის ესეთი, ხო, რა ვიცი. მე მგონი ამას 26 დეკემბრის კონცერტზეც მოისმენ. კი, უფრო სხვა ვარიანტში მოისმენთ კვარტეტთან ერთად. თეატრალურის კვარტეტთან. თეატრალურის კვარტეტთან ერთად აკაპელა და რაღაც გადავწყვეტეთ რომ ასეთი სახით წავრდგე ამ კონცერტში და დღეს კიდე დღეს რა ვიცი, აი პრემიერა, ახალი სიმღერა, ჯუმბერ ამანათაშვილი. სიტყვები არის მანანა სიამაშვილის ლექსი. დიახ. და სიმღერის ახალი სიტყვები, ესა რა დავარქო, არ ვიცი. მაგა ინტერესებს. როცა ახალია შეგვიძლია? როცა ისმენთ ხოლმე პირველად სიმღერას, აი რაგანც და თქვენია ხოლმე, ანუ არა, უკვე რო წერ, ვიცი რო ის ჩემია. ეს ერთ მნიშვნელოვნად, მაგრამ მე მეჭირს, რა ვიცი, არანაირი სინე არ მაქვს. ეს ჩემზე არ არის. ყოფილი ხოლმე შემოთავაზება, რომელიც აი მოისმინეთ და ვერ არ მი. რა შემოთა მაგის მეტი რა არის? ხანდახან აი ძალიან მსხვენია კიდეც ხოლმე, გალა რადიოში რო ისმე შენ სიმღერას. ესანდრა აი არის რაღაცები, ბევრი რომელიც ნუ ხა აღარ არის სალაპარაკო რომ რატო ჩავწერე, მაგრამ ბევრი ლაფსუსები მქონია. ეხლა გისმენთ, ძალიან მიყვარხართ ჩვენი პირველი სტუმარი რო იყავით ჩვენ ისტორიაში შეხვედით და მაგრამ არ გვინდა ესეთი ძალიან მოკრე, მე არ მინდა რომ ესეთი მოკრე. არ მინდა, რაც არის ის არის. არა, არ გვინდა. ოხ, ბექა. არა, უნდა იყო ეს, უნდა და ასეთი ვიყო ეს უკეთ. არა, დიას მომიმართებაში ვამბო ბეთერში თორე. ისე ხო მოგზალებულობას ვერ ითამაშე. ეკა, ეკა, ნუ ასე. საერთოდ მე არ მომწონს ჩემი რო უსმენენ ჩემგერა დედა ჩემისგან. Ну, ეს ეთყობა ესე მოდის, რა ვქნა რა. უსმენს თავის იმას და მართვევინებს, არ შემიძლია ხა ეს გამორთე, იმიტომ რომ იმდენ მინუს ვიპოვიო, რომ არ შემიძლიაო და მეც მაგ და მე ეს მომწონს, რა ვქნა, ძალიან კაი თუ გაიგებ, რომ უსმენ ჩემ თავსაც, ჩემი ანსაც და ხა სხვას აბსოლუტურად პირიქით. აი ეს რატომღაც, იმიტომ არა რომ გეფიცებით, რომ ეხლა თამაშობ. მაგ კეთილ განწყობა ყველასადმი, იმიტომ რომ იმაში პოულობ, აი ჩემი კოლეგების სიმღერა, ხო? იცით ეს ახ ვერ არ არის ეს, იცით, ხო? ძალიან ძიმეა. ზოგს იქ რაღაცა, აი ეს უნდა მოიხსნა რა. იმის კარგი ეს აიღო. ყოველთვის არ მახსოვს რომ მომწონებია, შეიძლება სულაც არ უყვარვა იმ ვიღაც კოლეგას. ვიცი ეს არ ნამდვილად, მაგრამ მინდა უთხრა რომ ვაიმე რა კარგი იყო. აუცილებელი ეს თუ არა გაქვს ხელოვანს რო თქვა რომ ეს შენ კარგი ჯობია, ნუ კარგია, აღნიშნო. ჯობია ესეც არსებობს, როგორ არის.
Ну дефицити რა ვიცი, ზოგს უჭირს ეს. შენიშნავს გაძლევთ ხოლმე. მე სულ მაძლევს. მე არ მახსოვს რომ დედა ჩემს ეთქვა დედა რა კარგი იყო. იმიტომ რომ სწორია. თუ მე ვიზრდები და იძახენ რომ რაც უფრო ასაკში შევდივარ, შეიძლება უფრო უკეთ ვიმღერი და მე ეს მიხარია. Да, амас ვურზნობ, რას კი არ ვურზნობ, რომ უკეთ ვღერი. Убралот რაღაცას ვიხვეწები. Ик მე თვითონ მაქვს კონტროლი, რომ აი ეს რო გავაკეთე, ეხლა უფრო უკეთ გავქენი აი ამ სიტუაციაში. Ეს აი ასე გაიზრდები, თუ გაჩერდი და ძალიან ყვაყופיლი ყავ შენი თავით. Ну, არაფრით არ გამოვა. თქვენ წეღან თქვით, რომ აი შეიძლება იმ კოლეგას არ უყარო, არის ვინ მე ისეთ ვისაც არ უყარო. Როგორ მე საერთოდ მგონია, რომ არავინ არ გიждდება ერთმანეთზე ესეც სულელობა, რომ დაიჯერო, რომ ყველა გიждდება შენზე. არავინ არ არახსენებს ეგეთი. თქვენ თუ იცით ვინ მე რომ აი დაუშვათ არ უყარ ხართ. Ну, რა ვიცი ხა, კი, როგორ არა. იცი? ესეთი ისიც არა მეამიტი, მაგრამ არ მინდა რა, მართლა მინდა რომ მაგრამ ძალიან გულწრფელი ხართ და ძალიან მომწონს მე. აი რის გამო შეიძლება თქვენ არ უყვარდეთ? აი რის გამო? კარგი განა. კარგი, ხა მას წავალთ ფილოსოფიაში რის გამო და როგორ ესეა ეს სწორება. მოგზალებულობა და თავმდაბლობა. ვთქვით, მაშინ შევასრულოთ. მაშინ უნდა ძალიან ხშირად უნდა მოვიდეს. რომ მე გავკრა. ნუ გეშინიათ მოვა აქ. დავუტონ ეკა, გთხოვთ, ჯუმბერ ამანათაშვილის სიმღერა ჩვენს ეთერში შედგება პრემიერა. პრემიერა. ასე რომ ძალიან მომწონს მე რომ ჩვენს ეთერში პირველად შედგება პრემიერა ამ სიმღერაზე. შეგვიძლია? კი ბატონო, ჩართით. შეგვიძლია. მაესტრო მუსიკა. მუსიკა მაესტრო. Браво.
ძალიან ლამაზი სიმღერაა. უღმესი მადლობა. მას მე მგონი ახალი სტილია თქვენთვის. რაღაც განსხვავებული მასია რა. ბატონო არა, არა. არა. კარგი ბექაპ. მე სმენა რო არ მაქვს, მე მივხვდი რო არ იყო განსხვავება. არა, რაღაც სიმღერა თვითონ ფორმატი ისეთია რაღაცნაირი განსხვავებული. ცოტა მაღალი მეჩვენა მაგალითად. Jumber Amanatashvili სიმღერა შედგა პრემიერა სახელი არ ვიცი და თქვენ მიყვარხარ მე მიყვარხარ ხო ისე მიყვარხარ და არქვა ეხლა ეხლა და არქვა ძალიან კარგი შენიერი ძალიან კარგი ქალბატონო ეკა მაინტე რას უსურვებდით საქართველოს ახალი სურვილები გვა ჩემი სურვილებია არ ვიცი კარგად ვიყოთ ბედნიერად ვიყოთ გახარებულები ვიყოთ არ ვიჩხუბოთ არ დავკაცროთ ერთმანეთი. ხო, არ აღარ შემიძლია ეს ბრძოლა. ეგ არ მაინტერესებს ეცი. აი, ხო არის რომ, ნუ საქართველოს ბედნიერება, გამთლიანება და ასე შემდეგ. პირველად ოღონდ აი რას ისურვებდი? ანუ რას გულისხმობ? კონკრეტულად რა ამ ახალ წელს, ანუ 2011 წელს. აი რა გიდა, საგნობრივად, აი რა რას ისურვებდით? არ ვიცი, მაინც მე ჩემ შვილებთან წავალ ახლა ესეთი ფიქრით, ხო? არა, სურვილები არა, აი კონკრეტულად რა გინდათ, საგანი, ანუ თუ გაქვთ ესეთი ოცნება, რაღაც, აი რა გინდათ? მანქანა მინდა გამოვცვალ. რომელი მანქანა გინდათ? მე მყავს Toyota RAV 4? RAV 4 და მინდა უფრო უკეთესი Prado. Prada. ხო, Prada. აი ეს მინდა. ახალი Prada. ახალი Prada. გამოვცვლი აუცილებლად ამცა. Prado. Prado. ხო. ესე იგი გინდათ ახა. ხო, რაღაცა ეს. ძალიან კარგი. ხოდი, ჩავიფიქროთ, ჩავიფიქროთ და ისე რასაოცარია. ერთხელაც რომ მოგიწოთ და მე რაც ვისურვებ თქვენ. მე მოგდე ეს უნდა მოდი გასაღებით მო. ზარი გვაკეთერში. ერთში მოგესალმებით. ჰალო. გამარჯობა. გამარჯობა. სალამი, მოგესალმებით. დიდი სიმპათია გამაჩნია ყველას მიმართ, მაკას მიმართ დიდი სიყვარული. დიდი მადლობა. მაკა მე უფრო გამიხარდებოდა თუ არ მიცხენ მიტყვი რომ სცენაზე რომ გნახვა ასეთი ლამაზი, ბევრად უფრო ეს გამიხარდებოდა, მე ბევრ კოცახურის კამფეთებს მოგართულე. აიმე დიდი მადლობა მაკა. დიდი მადლობა. სცენაზე და ქუჩაშიც კარგი. დიდი გამოეხმაურო ახლა. ახალი წლის შეხვედრის ტრადიცია. დიახ. ჩემ ოჯახში ძალიან დიდი ტრადიცია იყო ახალი წლის შეხვედრის და ნუ დედა ყოველთვის მიკეთებდა საჩუქარს დედისა თავად მოგეხსენება და ნუ მამაც და დეიდაც გაუთხოვარი დეიდამ ყავდა საჩუქარი მოკლედ სამი პარკი საჩუქარი მიგროვდებოდა და რა კაი მომყვა ეს ტრადიცია და კარგ ნუ დიდი ვიყავი 13 წლამდე ალბათ ნაძვისხის მოსაწლებები რომ იყო ვაიზულებდი მშობლებს რომ სამსახურიდან მოიტანათ ეს ნაძვისხის მოსაწლებები და უცებ მიმეღო მონაწილეობა იმ ნაძვისხეზე და ამხელა გოგო პატარა ბავშვებთან ერთად დავდიოდი 13 წლის ქალი აი ამ ნაძვისხის მოსატვეზე. შემდეგში ახლა უკვე ეს ტრადიცია დაიღო, იმიტომ რომ დედა გარდაიცვალა რაღაც რესაჩუქლების ისტორია იმდენად მომსდევს რომ მეუღლეს ჩემ მეუღლეს ოჯახში ეს პატარა შესავალს გავაკეთებ არ იყო ტრადიცია ამ საჩუქრებისა და დავნერგე მათ ოჯახში ეს ტრადიცია პირველ წელს ჩემ მეუღლე დავაფინანსე რომ თვითონ ეყიდა რაღაც იძულებაში რო არ გამოსულიყო შემდეგ კიდე უკვე ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიციად გადაიქცა და მართლა მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია უბრალოდ ყურადღება ეხა წინა წელს მაგალითად წინა ახალ წელს ორი თვის იყო ჩემი ბიჭი პატარა და ნუ რა თქმა უნდა ვერც ვერ გაიგებდა ვერც ახალ წელს მიხდებოდა ვერც ვერ გაიგებდა მაგრამ მასაც კი გადავეცით მოკლედ დიდი საჩუქარი ძალიან კარგი ტრადიციებს ამკვიდრებ ძალიან დიდი მადლობა შენ ახალი წლის ტრადიცია შენს ახალ ოჯახში ძალიან კარგი შენ და ამკვიდრო თუ არ იცი ანუ და ამუშაულიც მიცადა წადი იყიდეო საჩუქარი უთხე კაია შენი ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა რომ გვესტუმრეთ 26 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში საღამო 7 საათზე ხო მეგობრებო არ ვცდები მოგონი საღამო 7 საათზე შეგიძლიათ მიბრძანდეთ ოღონდ წინასწარ ბილეთი უნდა შეიძინოთ აუცილებლად და მოსმინოთ როგორც ქალბატონ ეკას ასევე სხვა ძალიან ბევრ კარგ მომღერალს ერისიონი ქართული ხმები და ტელეკომპანია მზე წარმოგიდგენთ მზიან ახალ წელს რეკლამის შემდეგ დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობის დიდი მადლობა მე მინდა ერთი რამე ვთქვა და ვუსურო აი ზუსტად ის გულწრფელობა როგორც თქვენ დღეს იყავით ჩვენთან ეთერში აი ესეთი თავმდაბლობა მთავარი თავმდაბლობა გულწრფელობა რა ვიცი ყველაზე მნიშვნელოვანია რაც ხარ როდესაც
ადამიანი ისხარ. ეს არის ყველაზე მთავარი და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ამიტომ მოწონხარ და ამიტომ უყვარხარ მერე მაყურებელს, მსმენელს და ყველას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით, დაგველოდეთ.